დღეს 2025 წლის 25 იანვარს გასაკეთებელი რიტუალი. მე ვარ ნათია შაი, ეს არის ჩემი არხი და მას შემდეგ რაც თქვენ გამოიწერთ ამ არხს, ეს გახდება თქვენი უსაყვარლესი არხი. ხოლო ვისაც სურთ ჩემთან დაკავშირება, ჩემი ნომერია 591 233 507, აქტიურია Viber-ზეც, WhatsApp-ზეც და ასევე შეგიძლიათ მომწეროთ Facebook გვერდზე ქართული შრიფტით ჩემი უკაცრავად რეიქი მკურნალი. მაშ ასე ამ რიტუალისთვის დაგჭირდება მინის ჭიქაში, გამჭვირვალე მინის ჭიქაში წყალი და დაგჭირდება ფურცელი და კალამი. სულ ეს არის. ვიღებთ და ვწერთ. მე სახელი გვარი და შემდეგ ვწერთ იმ სურვილებს, რაც გვინდა რომ შეგვისრულდეს 2025 წლის ბოლომდე. ახლა ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ მიაქციოთ ყურადღება იმას, რასაც გეტყვით. სამწუხაროდ არ ვიცი შეგნებულად თუ თავად არ იციან, ძალიან ბევრი წერს, რომ სურვილები უნდა დაწეროთ ისე, თითქოს ეს უკვე გაქვთ. არავითარ შემთხვევაში ჩემოკარგებო, იმიტომ რომ როდესაც თქვენ ცრუობთ, ტვინი იძლევა იმპულსებს, რომ ცრუობთ და არ არის მყარი სიგნალი გაშვებული სამყაროში. ჩვენ უნდა დავწეროთ აწმყო განგრძობით დროში ჩვენი სურვილები. მაგალითად, მე ვყიდულობ სახლს. მე ვიყიდე სახლი არა. ხვდებით რას ვამბობ? მე უმდიდრდები, ჩემი ჯანმრთელობა უმჯობესდება, მე მიყვარდება, მე ვუყვარდები, მე არის ისეთი ზმნები, რომელიც შეგვიძლია მართლა მე ბედნიერი ვარ. ხო, 2025 წელს ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია დავუშვათ ეს გამონაკლისი. ან მე ვაბარებ უმაღლესში, მე ვსწავლობ ამას და ამას და ასე შემდეგ. მოკლედ, აწყო განგრძობით დროში. შემდეგ ვწერთ მადლობას და ვწერთ ამ მადლობას, ვისაც ჩვენი გული ეუბნება მადლობას. ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს ღმერთი, უფალი, სამყარო, ალახი, ხო, მუსულმანებისთვის, ვიღაცისთვის დედა, ვიღაცისთვის მე რო ეს ტექნიკა გასწავლეთ და ასე შემდეგ, ვისაც გინდათ ჩამოწერეთ მადლობა და სამჯერ დაწერეთ ამინ, ამინ, ამინ. შემდეგ აი ამ ჩამონაწერს და ერთი რაღაც მინდა დავამატო, რაც შეიძლება მკაფიოდ დაწერეთ რა გინდა, ვკითხულობთ 7ჯერ. ვადებთ აი ესეთ გამჭვირვალე წყლიან ჭიქას და ვდგავთ სად. მე მაქვს სურვილი, რომ ჩემს ხატების კუთხესთან დავდო ეს ნაწერი და დილით როცა ვიღვიძებთ, პირველი რასაც ვაკეთებთ, უზმოზე ვსვავთ ამ წყალს, ხოლო ჩვენ სურვილებს დავწვავთ და ფერფლს გადავყრით. აი ესეთ რიტუალი მინდა შემოგთავაზოთ დღეს გასაკეთებელი. გისურვებთ წარმატებებს, ძალიან მიყვარხარ და მე სულ ვგრძნობ თქვენ სიყვარულს. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, თქვენი ნათია შაი.